ანუ ამ სპორიდან ერთ-ერთი მაინც რომ ვითქვა, ძალიან რთული იყო რომელიც სამისად ორივე სპორიდზე. ბატიკა. ვერ ვიყავია. ხო, მაგრამ რეალურად მეგი გამოვიდოდა რომ ყველა სამფრენი ფუნქცია ასევე ეს ფუნქციაა, მაგრამ ეგეც რაღაცას დავაკვირდეთ რომ ანუ რამდენიმე მოც X-ისთვის პრობლემა არ არის, მნიშვნელობა რომ ვიცოთ ეს ხო თქვი. ხო, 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 ასევე ლაშამ ხო თქვა რომ არ არისო პრობლემა 20 ცალი რო იყოს 0-იო რა. და დაუშვათ ეს 20 ვერ ვიცოდე რა, არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ორი ხარისა და 28 რიგის მნიშვნელობათა და არგუმენტთა სივრცე მაქვს და 20 ცალის მნიშვნელობა რო ვიცოდე მე რა, ხო? და ეს რი რაღაცები რომლების მნიშვნელობებიც ვიცი, ავიღოთ ისე რომ ერთი და იგივე მნიშვნელობას მაძლევდნენ. და უკვე ვიპოვე რა და თან ეს 20 რო ავიღე ხა კონსტანტამ რაოდენობა არ არის აუცილებელი რომ კონსტანტა იყოს რა, ამაზე დამჭერდით. Да, сено мусасролот бев ан патара нацел савигат, мара исаки дидия, ис патара нацели ძალიან დიდი იქნება და ყველასთვის დაუშვათ ერთ მნიშვნელობას მომცემს. ყველასთვის 0 იქნება. ანუ დაუშვათ შეიძლება ესეთ სამფრენი ფუნქცია არსებობდეს, რომ ყველა არა, ყველა ეგ ერთი მეორე იქნება. მაგრამ ანუ რაღაც დიდი ნაწილი მნიშვნელობას მაძლევდეს 0. და მაშინ ეგრევე დავაგენერირებ ორბიტ, რომელიც 0-ს მაძლევს, მაგრამ ის მაინც სამფრენი იქნება, ეს ეს ფუნქცია არ იქნება. ის მაინც სამფრენი, იმიტომ იქნება, რომ ძალიან ცირე ნაწილი იქნება მაინც შედარებით ის რიცხვები, რომლებიც ნოს მაძლევს მნიშვნელობას. გავიგეთ ეს. მე თავიდან გავიგე, რომ კისკენ მივდივით, ან რომკეცებით, რომ კი არის პასუხი და მაგის არგუმენტი. არა, არა იყო პასუხი, მაგრამ კარგი, ანუ ეგრო თქვი, იმიტომ რომ რეალურად ეგეც ასახავს რა, რომ ეს რაღაცები პასუხს როცა იგებ, მე მარტივია. მაგრამ ისეთი ის არ არის, გაქვია ხელწამოსაკრავი და თან მნიშვნელოვანია რა, მართლა მნიშვნელოვანია. ანუ ხო, ანუ თქვენთვის ახლა ორი რაღაც არსებობს, ხო, რაში შეიძლება ამ კურსის რაღაცები გამოიყენოთ. ერთი არის, რომ ეს რაღაცები ჭირდება, რომ მე იქ უფრო თავდაჯერებულად გრძნობდეთ თავს, როდესაც რაღაც რეალურ აპლიკაციებზე და იმებზე ვლაპარაკობთ. მაგრამ მეორე სპრივ ეს არის, გაქვია მეორე სპრივ ზოგმაც მაგანმა შეიძლება თეორიულ ანუ თეორიულ რაღაცებს დაინტერესოს. მაშინ ძალიან მნიშვნელოვანია ამის წოდნა. პრაქტიკულში საკმაოდ მნიშვნელოვანია თან მეორე ნაწილში. ანუ იმის თქმა მინდა, რომ კარგია, როდესაც იმაზე ვფიქრობთ, რატო არ არის, რომ ისე რატო არ არის. კარგია, გავიგეთ, რომ ესე არის, მაგრამ ისე რატო არ არის. როგორცაცი ანუ ეგეთი აზროვნება არის ხოლმე, რაც ანუ აქ თეორიულ ნაწილში, როგორც წესი, ყველაფერი ან ფიქსდება, ან ძალიან ბევრი თქვენ ადამიანს უფიქრია და ნაკლები შანსია, რომ რაღაც სასწაული არ მოაჩინოთ, მაგრამ აი ზუსტად იგივე სტილის აზროვნება არის, რითიც აკერები ხელმძღვანელობენ პრაქტიკულ იმებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ის არის ხოლმე ერთი დეველოპერი თაჯდა, ან რამდენიმე დეველოპერი, კონსტანტა, პოლინომიალური რაოდენობა დეველოპერი დაჯდა და რაღაც მოიფიქრა. ხო, ახლა ესეთი რაღაცა, ანუ ესენი უფრო ფრით, ანუ რეალურად მომწონს, ანუ არ გიჭირს როგორც დედა ეს რა გაგება და დაჟე წინას არ ეს ყოველთვის მომწონს ხოლმე რა, ანუ ეს ნიშნავს, რომ რაღაცნაირად კარგად მიგივართ, როდესაც რაღაცებს რო განვიხილავთ, დაუშვათ იმ სხვა შეკითხვებზე ჩნდება რაღაცები, რაც ამისკენ მიასწავლოთ ხოლმე, ან დაჟე ვამბობთ ხოლმე, ანუ ახლა რეალურად უკვე ვთქვით, რომ ეს ფუნქციაო ეს კოლეჟენ ანუ რაფისებები ქონდა იქიდან გამომდინარე, რომ კაი ერთი რო წაუკითხვაც ხდის, მაგრამ კაი წაუკითხავდით რომ ვერ გახადოს, დაუშვათ კრიპტო გამოყენებები ბევრი არ იქნება, მაგრამ სიგრძეს ყველა ვარიანტი შეგამოციებს. და ესე იგი არა კრიტიკულად უსაფრთხო უნდა იყოს ესეთ აპლიკაციებში, მაინც შეიძლება ხოლმე გამოყენება. ეხლა ეს კრიპტო გამოყენებები აქვს ამას უსასრულოდ ბევრი. აქ просто ორი დავწერე, ანუ ეს ფუნქცია გამოიყენება ფაქტობრივად ყველა ფერში, თქო რა, იმ one-time type-ის გარდა და ალბათ ერთი ორი რაღაცის გარდა კიდე. ანუ ასევე რაკი დაუკითხავთ ფის და რაკი სიგრძეს ამცირებს. როგორც წესი ხელმოწერამდე ან დაშიფრამდე ჰეშამან ხოლმე, რაც არის მოცემული რა. დაშიფრა ანუ მე ვერ გავშიფრავთ, მაგრამ ანუ ეს გამოიყენება ხოლმე ეგეთ რაღაც არის message authentication codes და ამას ორ ლექციაში გავდივართ, მაგრამ მაგალითად ანუ ძალიან მიღებული პრაქტიკაა, რომ რაღაცა დიდი რო არის მოცემული და რაღაც რო უნდა გავაკეთო, ჯერ დავფეშო. მეორე არის
pseudo შემთხვევითი ბიტების გენერირება. ანუ ახლა ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ესე იგი ხო ამასაც გავდივარ შემდეგ ლექციაზე. მაგრამ დავუშვათ რაღაც გაუცვალე, რა რაღაც ფიქსირებული ზომის აი როგორც one-time fetch-ი იყო, აი რაღაც ფიქსირებული ზომის ის გაუცვალე. აი ზუსტად one-time fetch-ი არის ამის მაგალითი, რატო გვჭირდება საერთო შემთხვევითი ბიტების გენერირება. ხო გვახსოვს one-time fetch-ი. გვახსოვს. აი, ანუ უსასრულოდ დიდი რაღაც გვჭირდებოდა, რაც საერთო იყო ორივე მხარეს. მაგრამ ამ უსასრულოდ დიდ რაღაცას წინასწარ ვერ გავცვლით, ხო? ანუ უსასრულოდ დიდია, როგორ გავცვლით? აი, გავცვლით რაღაც სასრული სიგრძის რაღაცას, ბიტსტრინგს, თუ გაგვიმართლა საიდუმლოდ, ხო? და აქედან გვინდა რომ დავაგენერიროთ უსასრულოდ დიდი სიგრძის ნოლები და ერთები, ისე რომ მესამე მხარე ამას რო შეხედავს, ვერ მიხვდეს ეს ანუ დისტრიბუციას ვერ უნდა მიხვდეს რა და როგორც წესი ეს დადის ანუ hash ფუნქციებით წეწდება რა ანუ რაღაცას hash-ავ მე კიდე hash-ავ ანუ და hash ფუნქციას ბევრჯერ მასობრივი რა ქვია iFlyer და იღებ ამ ბიტების მიმდევრობას და რაკი ის რაღაც თვისებები აქ ამ hash ფუნქციებს და სამხრივ ფუნქციებს გამოდის რომ აქედან გამომდინარე წეწდება ხოლმე რომ მოწინააღმდეგე რომ მიხვდეს ალბათობაში განსხვავება თუ არის ეგ იგივეა რომ ეს ფუნქცია შეაბრუნოს ან კოლეჟენი იპოვოს ან რაღაც ეგეთი ან მითაც რედუქციები არის ხო და ეს კარგი მაგრამ დავუშვათ პრაქტიკული მიმართულებით რომ ვიფიქროთ ანუ მაინც თეორიულზე დადის რაღაცნაირად მაგრამ ძალიან მარტივი პრაქტიკული გამოყენება რა შეიძლება იყოს ეს ფუნქციების რომელიც დავუშვათ იმას რომ გვერდიან რაღაც ეგეთი თუ დაგიწერია სადაც ხალხი შედიოდა ხო ანუ როგორც ეს მიღებულია რომ პაროლებს plain text-ში ну ან აინახავენ ან plain text-ში წინახავენ მაგრამ სადაც ყვაგან და შედარება ყოველ შემთხვევაში ხო იქ რო გზავნი წინ და უკან რაღაცებს ხო შედარება ხდება hash-ების ანუ დაჟი დავუშვათ მე როს რაღაცაში შევდივარ იქო იდე შევა hash-ის გზავნი hash-ის რვადარებ რა ან მე თუ სადმე უნდა გავგზავნო hash-ის გზავნი იმ აი მაქს სიგრძის შემცირებაზე არ არის რა თქმა უნდა აქ არის წაუკითხვადი რო გავხადო იმაზე მეორე დავუშვათ მაგარი კარგი გამოყენება აღონდ ნახევრად თეორიული ნახევრად პრაქტიკული იქნებოდა რომ დავუშვათ ну я сказал да есть эти сахит вей функционирует в софтвереში მაგრამ სიტყვაზე რა მე ანუ ამარტივებ ძალიან მე შეიძლება ყველაფერი ისე შევწავალოთ რომ ცოტა პრაქტიკული გახდეს უფრო პრაქტიკული ანუ დავუშვათ პატენტების სისტემა რო ეგეთი იყოს რომ მე რო რაღაცას გამოვიგონებ არ ვაქვეყნებ მაგრამ ვამბობდე რომ ეს რაღაცა მოვიგონე ანუ ვამბობდე რომ არა ხო ანუ მე ვამბობ რომ ესეთი რაღაცა მე მოვიფიქრე პირველად რა ანუ მაინდამენს iPhone-ი არა ხა იმას თუ გამ ანუ რაღაც იმას თუ გამოუშვა ყველა ნახავს მაგრამ რაღაცა რა რაღაც თეორიული მე გამომიგონა მაგრამ ჯერ არ იმასვრები რა ქვია დაუშვათ გამომიგონა როგორ უნდა იარო მანქანებმა წყალზე მაგრამ ნუ ძალიან არ მინდა რომ გამოვაქვეყნო იმიტომ რომ მე მაინც გამოიყენებს ხალხი ხო და ეხლა ვცდილობ რომ ამ კომერციალიზაცია მოახდინო ან რაღაცა რა, მაგრამ მინდა ვიღაცამ კიდე რომ გამოიგონოს, მინდა დამტკიცება შემიძლოს, რომ პირველი მე გამოვიგონო. ხო? ანუ რა თქმა უნდა ეს ძალიან ბავშვური მაგალითია, ანუ რეალურ ცხოვრებაში რომ გვინდოდეს დანერგვა, მაგრამ ისე ხო პრაქტიკულ აჭარს. ნუ რას ვიზავდი ხო? ან დავწერამ ჩემს სტატიას და ვიმ ყველას თუ ჯერა რომ ეს ფუნქცია ძლიერი ეს ფუნქცია, დავწერ იმის hash-ს და გამოვაქვეყნებ hash-ს, ხო? ну да патародება კიდეც და წაუკითხავ გასწრა და მე ვინმე ოდესმე თუ მიჩიულებს რომ აი მე გამომიგონეო და შენ სადიყო მივცემ ტექსტსაც და ანუ ვეთქვი რომ ამომეთქი დააგენერირე მეორე სხვა ანუ უეწველი ეს ვიცოდი თავიდან ну ანუ ყველა ილუსტრაციის მიზანი ხონდა რა მაგრამ დაფორმ მსგავსი გამოყენებები არსებობს რომელიც არის დაუშვა ორი პროტოკოლები და მაგას ვისწავლ. აი ეს მართლა მაგარი რაღაცებია და რეალურად მაგ იმას ეფუძნება, რომ რაღაც მნიშვნელობას ვიღებ და იმ მნიშვნელობას რო დავაკომიტებ, მე ვეღარ შევწუ. მაგრამ ნუ მაგასაც მივახ მე.
ხო ეს სხვა აქამდე უნდა გამოჩენილი კომპოზიცია. ხო, მოდი ახლა ეს დავამტკიცოთ. და მე კიდე ერთი მაგალითი დავწერთ. ანუ რაც უფრო სწრაფად დამოკლეთ, მე უფრო სწრაფად მიდიხარ. ანუ ეს შემდეგ ნუ იგივე რა. Something about the song. Yes, it's true. Yes, ანუ ის იყო is the H2's Magura, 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 I'm talking about that pizza bully. Hashed to his books here as I guess input is irrelevant. Irrelevant, you know, the pixel, that's your dog. The people you don't swallow, mine's at them. It all has two sweets, the mail has two sweets, me from the set. I'm sorry, I'm sorry. Da one way that we are in, it are all better on pizza panel. One way punks are better on pizza pro is sold up. Home. You are a nice drop of galaxy. Ah, but there is it. Sahol sen tu ama sekreva ftabi mer aram star gartal. Ara kol ise gor ftabi ro dagint kitsa proegri yamani kotsi. Evat ano ani tsade dam kitseva tu pasta gurtsevi na ramne ka ftarti 4 tsuts 5 tsuts moqsan. Mere me dagint kitsa tan tu arginda tu pikris gaizaloba ginda shendegi latsis dasatsishi dagint kitsa tan martva gai ragatsa. Egre jo. Soga dai mashas qoch armara ise daje ano metro nate kavito da. Snackhouse, I saw it from Rakian. It will be Pitrobro, no, we saw it. Something we punctuate, I shall remember the very other. In something punctuate, in the sample punctuate, you must be Rakia. I must FFX, all about the whole body. I know I'm not at all. Aristuara, if the Aristotle punctuate, Aristuara, FFX, sample punctuate. I'm not going to know one, for it's a sample. და რაღაცნაირად უნდა აღო მეორე ფუნქცია, რომელიც ორჯერ რომელიც ასევე სამხრივ უნდა იყოს მაშინ. და იმას რომ ორჯერ გამოიყენებ, არა და აშკარად არ უნდა გამოიყენოს სამხრივი რა. Are mimaze da tsari. აი, ამ სამოხსნას რომ ნახავ, ესეც უნდა მოვიგანო. და მაგარი, მაგარი რომ. ის არის დასკანირებული რა. აუ, დასკანირებული. აუ, აღარ ამდენიმე არის რომ გამოვიცხოთ. უნდა Why does he really survive the same for such a long time? It will always be the same.
خب ویدت خدا بیانیم دهن تا اومد بیرون تخوره فرست اگه ترانت سرد برگشت داشتی خلقی سن و این حقره بیان مینده حقره بیوی خود زن میزه به خامنه در بره من و این درمه چی خامنه ست ما میاری خامنه رفتش کرده فرگشت امیدام این که خواهر گره بیشت که ببیاری این رو بیست چند و میشه تر اچه ات پروی کنه بینام روز خواهر بیدات این پروگرام رو بخواهر اچه ات خواهرین در میره اون دات رو دوستیم دیگری کنه رو شاپ تا میره آرس نیست دا میره هزه بینام راندام چگی نشتا که تو بابیم میره هم راندام چگی چی راندام بیواز چر ببیاری این دارو آرس نیست Ano, slajkot kam uvidzám, ty som majú z kamerou, ako si ísť, možno vznikám mokca, že úplne, ano, my sme ešte cali, ísť teórem, a ešte cali, ale sa sa čiru, a ja, a on druhý program, kde nie tam, že je úplne vyskáva všetká, ano, bro, da ušlo, mecho chvíro, ešte cali funkcia, on dá uvidlo, to je da ušlo, to sa uvidlo, to je uvidlo, to je uvidlo, მერე უნდა ავიღოთ მეორე თქო, რომელიც ისწუთ სამხრივია, ესეც სამხრივი იქნება თქო. და მე იმას ორჯერ რო გამოვიყენებ, აღარ უნდა იყოს რა სამხრივი თქო რა. და აი ეს პირველი ნაწილი რო მოცემულია დაშვებული სამხრივი ფუნქციიდან, მეორე ავიღოთ, რომელიც ასევე უნდა იყოს. მან უნდა გამოიყენოთ ის რა. კონკატენაციის გავარვა. აი, მაშინ ის არის რა თქმა უნდა. დილა ხოთქვენთან, აი, დაავადებული და ეს ის არის. ამაში დაგვის უნდა. ემიტი ეს აღა. აუ, საღამოც. ჩემთან დაგვიდა. სამკაცო. აი, და რაინს შევარ ხვალინ და ბრაზა გესმა. Полностью не слабо, да. Два ролика, куда он пришел. Ай, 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 ай,